დაბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში, ვფიქრობ რომ მეტად საინტერესო სიუჟეტი მოგვიწევა და სალონის ოხიშულმა და საყურადღებო ამავდროულად. ახლა კი მარიამ ლომთათიძე გოლოდება ხომ გიორგი? ასევე არნაკლები ჩართვით. Павლიონიდან მარიამ კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილამ შვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით დაგიბრუნდით უკვე მხატვართან ერთად ხათუნა გოგებაშვილთან ერთად და თქვენს წინაშე წარმოდგენილია მისი მშვენიერი ნამუშევრები დილამ შვიდობის ხათუნა ძალიან დიდი მადლობა ამ მოგზაინებისთვის მართლაც ულამაზესი ნამუშევრები გაქვთ და მართლაც გაალამაზა ჩვენი ჩართვა ხათუნა როგორც ვიცი ბავშვობიდან ხატავთ ვინ შეგიწყობთ თქვენ ხელი თქვენ როგორც მხატვრის განვითარებაში სამი წლიდან ხატავ ხუთი წლიდან უკვე ზეთში და სერიოზულად პირველი ჩემი პედაგოგი იყო ციალა კანდელაკი მინდა აღვნიშნო რომ თითქმის ყველა ცნობილი მხატვარი ციალა კანდელაკის აღზრდილია ძალიან კარგი ფერმწერია შემდეგ უკვე ჩემს პედაგოგიურ სიტუაციებში ვინც მე გვერდში მედგა ეს იყო ჩემი მამობილს ვეძახი ჩემ მამას ვეძახი ზურა სამხარაძე მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმის საფასურად რომ მე ყოფილიყავი ძალიან ისეთი წარმატებული რაც თავარია მყარებოდა ჩემი პროფესია შალვა მატუაშვილი გივი თოიძე რადიშ თორდია დიტო ხახუტაშვილი ძალიან კარგი პიროვნება უდიდესი კლასიკოსი როგორც ზურა სამხარაძე თაზო ხუციშვილი მასწავლიდა 18 წელი მინდა გითხრა თუ ემზადებოდი კიდევაც თაზოსთან აკადემიაშიც თაზო მასწავლიდა და ნუ მოკლედ ბევრი ადამიანს აქვს ან ბევრი ცნობილი მხატვრების გარემოცვაში ვიყავი დავდიოდი მათ სახელოსნოებში მინდა გითხრათ რომ ძალიან არ მყოფნიდა ეს 24 საათი ყველასთან თითქმის თუ არა 5-6 ადამიანთან ცნობილ მხატვართან მივდიოდი მაზოკის ქურცს მეძახდნენ სანამ ყავას მომიდუღებდნენ სანამ გავისაუბრები თავწავდი ტილოს და ნახულობდი შიგნით პირველი ტონი მეორე ტონი მესამე ტონი ანუ სხვადასხვა ტონები როიდება შემდეგ სხვა ფერი გამოდის და ამიტომ მაინტერესებდა იმის შიგნით რა ხდებოდა იმ მე სახში მოვდი 12-14 საათი ჩემ თავზე მუშაობდი აი ეს პირველი წარმატება როდის პირველი გამოფენა იყო თავიდან დავდიოდი პიონერთა სასახლეში 8 წლის ასაკში მქონდა პიონერთა სასახლეში ჯგუფური გამოფენა შემდეგ უკვე 9 წლის ასაკში იმას არ თვლი პროფესიონალური გამოფენები უკვე წავიდა 93 წლიდან 11 პერსონალური გამოფენა მქონდა 15 ჯგუფური გამოფენა მქონდა მინდა გითხრათ რომ 2002 წლიდან მაქვს არტ სტუდია ჩემი ხელოვნების სკოლა სადაც ბავშვებს ვასწავლით საკმაოდ პროფესიონალურ დონეზე ეს არ არის ზოგი როგორ არის მათი აქტიურები არიან აქტიურები არიან ბავშვები ჩემთან არიან როგორც 8 9 10 წლის ბავშვები ასევე არიან აბიტურიენტები და ერთი მოსწავლე მყავს 40 წლის ქალბატონია, ამიტომ ჩვენთან არ არის ზღვარი, რამდენი წლის ამ უნდა დაიწყოს. მაგალითად ვან გოგმა 27 წლის ასაკში დაიწყო, ხო, ხო არ არის ის, რომ გინდა თუ არა აუცილებლად ბავშვობიდან, ვისაც როდის მოდის მუზა. თავარია თუ ბავშვი არ მომყვება ან მოსწავლე თვითონ არ მომყვება, არ არსებობს, რომ ვერ გავაჩერებ, იმიტომ რომ არ არის საინტერესო შემდეგ მისთვის და მეც ასმაგი მჭირდება ხოლმე ენერგია. და რაც შეეხება ჩვენთან არის აკადემიური სწავლება, რაც კი აკადემიაშია, ყველა ფიგურა გვაქვს და აკადემიურად გეომეტრიული აგებით, რუსული სკოლით, ფრანგული სკოლით, ყველაფერს ვახერხებთ იმას, რომ მაქსიმალურად შეითვისოს ფაქტურული მუშაობა, ასევე კომპოზიციური განაწილება, ყველაფერი, ყველაფერი იყოს მაქსიმალურად მაღალ დონეზე. ის რომ მარტო ხატვის სიყვარულს არ ვასწავლით, ხატვის სიყვარული ეს თანძდება ამას. და პარალელურ რეჟიმში მინდა გითხრათ რომ ვასმენებთ ბახს, რახმანინოვს, მოცარტს და არ არსებობს ჩემთან ლექცია ჩატარდეს კლასიკის გარეშე. ვერ ხატავენ ბავშვები უკვე კლასიკის გარეშე. მე მინდა გითხრათ რომ 2006 წელს შევქმენი წიგნი. 2006 წელს აქ წიგნები თუ შეიძლება ძალიან დიდი მადლობა წიგნი. ხო, ასი გვერდი ჩემი პოეზია, მე ხა არ ვარ პროფესიონალი პოეტი, მაგრამ ვარ მოყვარული პოეტი. ასი გვერდი ჩემი ლექსებია, 11 ცნობილი მხატვრის წერილია ჩემ შემოქმედების ირგვლივ და 100 ნამუშევარია, რომელიც ითარგმნა სამენაზე. და ითარგმნა საერთოდ უფასოდ, დაიბეჭდა საერთოდ უფასოდ ამ წიგნის საფასური მთლიანად გადაიხადა ცნობილმა მხატვრებმა. იმ პერიოდში მე ძალიან ფინანსურად არ ვიყავი კარგად და ამიტომ ეს წიგნი მთლიანად მისახსოვრეთ
ჩვენს მხატვრებმა. Და მინდა გითხრათ, რომ პირველი ლექსი არის აი ესეთი, ჩემი მხატვრები, ანუ ჩემი ხელოვანი ხალხი და მათი სამყარო ესე წარმომიდგენია მე. Აი გიკითხეთ მაშინ ერთი ლექსი. Კი ბატონო. გაფენილია ცისაბანს წინავი ქრიზანთემები, მელანქოლიურ სივრცეში ელავდნენ სველი ფერები, ქარი ზუზუნით აღიქვავს სივრცეს ნასცა და ნაფერებს და ამ ქაოში მღელვარი მხატვარი ადებს სხვა ფერებს. Უცებ ჩამოწვა ბურუსი, კვლავ დაიფარა სამყარო, გათეთრდა სივრცეს ნადები, მხატვარიც დაშრა ამაოდ. ფუნჯიც ჩერდება ჰაერში, კვდება სულისა ნათება, კვლავ ელოდება მხატვარი მის თვალწინ რაიხატება, ასე გრძელდება სამყაროს ნაზი სიცოცხლის ფერები და კვლავ მოლოდინს აჭარბებს. Წყინავი ქრიზანთემები. ძალიან ლამაზია, ძალიან ლამაზია. Მოდი გადავიდეთ თქვენ შემოქმედებაზე და ვისაუბროთ თქვენს ნამუშევრებზე. Და დაწვრილებით ასე ვთქვა. ძირითადად რა სტილში ხატავთ? ძირითადად მე ვარ იმპრესიონისტი, ყველა სტილში ხატავ, მეთქი ვერ ვიტყვი. მე უკვე მესამედ შევიცვალე ჩემი ხატვის ტექნიკა, ანუ როდესაც ადამიანი ვითარდება, ჯერ ეს ერთი ძიებაშია მხატვარი სიცოცხლის ბოლო წამამდე ვერ იტყვის ვერავინჯო. როცა ადამიანი იტყვის, რომ დასრულებულია მისი მოღვაწეობა, მისი მოღვაწეობა ნამდვილად დასრულებულია. ამიტომ მე დღესაც ძიებაში ვარ და ალბათ სანამ პირში სული მიდგას ძიებაში ვიქნები და თემატურად ჩემი ნამუშევრები, ნუ კიდე გეუბნებით რომ იმპრესიონისტი ვარ, არის ხელოვნებისადმი მიძღვნილი, ცხოვრებისეულია და არის ოჯახის სიყვარულით. აი ეს არის მუსიკოსები, ანუ ხელოვანი ხალხი, ეს შარლ ბოდლერის აჩდილი დათვაკრიანი, მიტოვებული ფორტეპიანო ისევ ხელოვნებას ეხება, ედემი და ევა ეს უკვე ცხოვრებისეულია, ეს უკვე ფილოსოფიურია, აგერ მოდილიანი მისი ნატურა ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ამაზე მთელი სერიები მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ყო ავტოპორტრეტი, ნუ ის ზინგერი ჩემთვის ძალიან ისეთი ძველებურია და რა ვიცი, დეჩმა რა ხატავ ამ ზინგერსო, მაგრამ მე-20 საუკუნის ცნობილ მხატვრებში გაკეთდა ესეთი წარმატება მოგიტანა. კატალოგი გაკეთდა და ამ კატალოგში შევიდა ეხა ეროვნულ მუზეუმში, ერთი თვე იყო მე-20 საუკუნის ცნობილი მხატვრების გამოფენა და როგორც კატალოგში იყო შესული, გავიდა ეს ზინგერიც. Ну იქ ბევრი გარდაცვლილი მხატვრებია და მეცოცხლე ეს ჩემი ოჯახია, ჩემი მეუღლე ერეკლე წივწივაძე, ჩემი მარიამი და ვიფიქრე რომ ამ ტილოს რო დავამთავრებდი, კიდევ მეოთხე შვილს დაველოდებოდი. სამი მყავს: ქეთევანი, ნინო და მარიამი. ქეთევანი უკვე სამხატვრო აკადემიის სტუდენტია, მინდა გითხრათ, 18 წლის არის, ნინო 15 წლის არის და ისიც აკადემიაში ბერებს და მარიამს უკვე მხატვართა კავშირის დიპლომიც აქვს და სამი გამოფენა ქონდა უკვე სამი წარგება. სამი წლის ის კონდა სამი გამოფენა, მინდა გითხრათ და წლის და 11 თვის იყო მარიამს პირველი გამოფენა რო ქონდათ, ეგეც ძალიან საინტერესოა რა. ეს ყვავილები, ეს არის მეთქეთ რომელ ფერში გიყვართ ხატო? იცით რა არის? ვცდილობ რომ არ ვიხმარო მწვანე, ნაკლებად. რატო მწვანე? რაც ჩემთვის შხამიანია და უფრო ცერულიუმი, ოხრამი ყვარს უფრო, აი ჩემთვის შხამიანია კრაპლაკი, ანუ შინდისფერი ნაკლებად ხმარობ. Ну ბელილა, ოხრა, ცერულიუმი უფრო რაღაც სხვა ფერებია და ჩემთან უფრო მუტნი ფერები, ანუ უფრო მუქ ფერებში ვაკეთებ, მაგრამ აი მწვანეს ნაკლებად ვიყენებ ალბათ ჩანს კიდევაც, რომ ნაკლები მწვანე ძალიან. Ну, ხა საერთოდ რო არ გამოიყენო არ არსებობს, იმიტომ რომ ფერწერაა. მაგრამ ვცდილობ რომ რაც შეიძლება მაქსიმალური ფერი და მივიღო რაღაც ახალი ფერი. და აი ეს ახლის ძიებაში ვარ, რაც შეეხება ძალიან უკვე 26-ელი ახლის ძიებაში ვარ. ასე საინტერესოა რა შეა თქვენი შთაგონების წყარო? ჩემი შთაგონების წყარო მინდა გითხრათ, რომ ისევ ხელოვნებაშია, მე ხელოვნება მიყვარს. აი დედა იტყოდა ხოლმე, რომ შვილებზე მეტათო ხელოვნება უყვარსო და მე ვთხარი, აი აქეთო ამ სასწორზე ხელოვნება, ამ სასწორზე შვილებიო, რომელიო? მეთქი ხელოვნება. აიო, შვილებზე მეტად გიყავს. არა, მე ვთხარი, მე რომ ხელოვნებაში არ ვიყო და მე რო არ ვხატო, მე მოუკვდები და მკვდარი რა თუ ვარ შვილებზე, ამიტომ შესაბამისად რომ ვიცოცხლო უნდა ვხატო. ასევე მე ვაკეთებ აკვარიუმის მაგიდებს, ჩარლი ჩაპლინებს, შადრევნებს, ქანდაკებებს და აი კვერცხები მოგვიტანეთ დღეს აქ სირაქლემის. აი ესეთი როგორ არის შესრულებული ეს დათრულებით როგორ არის ნამდვილი სირაქლემას კვერცხები. აი ხლა გაჩვენებთ, ეს არის ბუტიჩე სან ბუტიჩელის კოპიო მაგ აქ შესრულებული მადონა ვიმე.
ქვეყანაში. Ეს არის სირაქლე მას კვერცხი 2 მმ-იანი ფუფხი აქვს მას და რომ ვასრულებ ამას, ამაზე ვიმუშავე თვენახევარი. Ესეც ხელნაკეთია, ეს მელხიორი ვერცხლში აქვს პაიკები, აბსოლუტურად ხელნაკეთია თავიდან ბოლომდე. Ზეთში არის შესრულებული, იქ მაქვს ძალიან ბევრი სახლში, მაგრამ ვერც ვერ წამოვიღებდი ნამდვილად და რა ვიცი, აი ესეთი მოცულობი ძალიან რთულია გაკეთება ფერწერის, როდესაც არის მოცულობით, მაგრამ აი ყველაფერთან მინდა რომ კონდე შეხება. Და ყველაფერი რასაც ქვია, იმახსენია და რასაც ქვია, შემაყარა სულით ხორცამდე, ტირილამდე შემაყარა ჩემმა მომბილმა ზურა სამხარაძემ, აი გრაფიკაშიც დავხატე მე ის, იმიტომ რომ ძალიან მაკლია წელიწადიც არ არის გასული, წელს არის საიუბილეო ზურა სამხარაძის 80 წელი შეუსრულდა და იმედია გაუკეთებთ გამოფენებს რაღაცას და ძალიან ჩემთვის ცუდი მომენტია. Როგორც ვთქვი, ზაფხულში კონდათ გამოფენა პერსონალური. კონდა პერსონალური არა, არც სტუდიის გამოფენა. მე საერთოდ პერსონალურები მქონდა ყოველ 6 თვეში ერთხელ, მაგრამ მე ხა რაღა ჯამთელობის მხრივ არ ვიყავი კარგად და წელიწად ნახევარი ჩავაგდე, მაგრამ მე ხა ვაპირებ ალბათ მუზაში მექნება, ნახოთ სად მექნება, მაგრამ პერსონალური გამოფენები ისევ ნაღვადგინა წელიწად ნახევარი, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ჩემ არც სტუდიას ყოველ წელს აქვს გამოფენა, რომელიც იბეჭდება ლიახვის ხეობაში და სხვადასხვა ჟურნალებში აშუქებენ ტელევიზია, იმიტომ რომ არის ძალიან პროფესიონალურ დონეზე. ხა 12-14 წლის ბავშვი რომ დაგიხატოს მაგისტრანტზე უკეთესად, ძალიან ღირსშესანიშნავია და აღ ესეთია, რომ უნდა დაინახოს ხალხმა რა შეუძლიათ პატარებს და რა შეუძლიათ საერთოდ ხელოვნებას. ეს ყველაფერი არის გაკეთებული ყოველგვარი ანგარების გარეშე. ხალხი მუშაობს ანგარების გარეშე და უტოვებს ამ ყველაფერს საქართველოს დიდი სიყვარულით. ძალიან კარგი. მოდი ჩვენ დროები დავემშვიდობოთ მაყურებელს და მე უნდა გითხრათ იქამდე რომ ხათუნა ჩვენთვის ექსკლუზურად ამზადებს საჩუქარს, რომელსაც უკვე წარმოგიდგენთ გადაცემის ბოლოს, ასე რომ აუცილებლად დაგველოდეთ. დიდი მადლობა მარია. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გადავინაცვლოთ პავილიონში, სადაც მარიამი გველოდება თავის სტუმართან ერთად. მარიამ, კიდევ გამარჯობა. დობის კიდევ ერთხელ დაგიბრუნდით მხატვართ ხათუნა გოგებაშვილთან ერთად, რომელიც ჩვენთვის ამზადებს საჩუქარს. მეც ჯერ არ მინახავს, ძალიან მაინტერესებს თუ რა საჩუქარია ხათუნა, მაგრამ მე ძალიან ლამაზია. 20 წუთში ესეთი ლამაზი ნახატი, ულამაზეს პეიზაჟია, ხო? კი. და შემოდგომა. კი, კი. ძალიან ლამაზია. საერთოდ რა დროს სანდომებთ, ანუ თვითონ ნამუშევრის შესრულებას? შეიძლება წელიწადი, შეიძლება ორი კვირა, შეიძლება ერთი საათი, შეიძლება ნახაც გააჩნია თავისთავად. ლამაზია, მართლა ძალიან ლამაზია. დიდი მადლობა. რა ვიცი. მე მგონი თითქმის სრულდება, ხო? ხო, ძალა დარჩა. ასევე მე მგონი ერთი ლექსი გვაქვს ჩვენთვის მომზადებული და გინდა რომ გითხრა. მე ძალიან მიყვარს ჩემი თბილისი, სადაც მივდივარ, დიდ დროს ვერ ვყოფ ხოლმე 2-3 დღის მერე. რასაც ქვია ცხარეცრემლით ტირივარ წამიყვანეთ თბილისში მეთქი და ჩემ წიგს ქვია სიყვარულიდან სიყვარულამდე და 57 გვერდზე არის აი ესეთი ლექსი. ჩემი თბილისი ლექსის კასრია. ბარტ პოეტები, მისი ფუტკრები. მიყვარს სამშობლოს 16 კარი, მაგრამ თბილისი განსაკუთრებით. მე ამ ცხოვრებამ ვერ გამამრუდა და ასე მოვალ ხალხის გულამდე. თბილისის მეკვლად დარჩები მუდამ სიყვარულიდან სიყვარულამდე. ძალიან დიდი მადლობა. აი ასეთი ლამაზი საჩუქარი გადმოგცა დღეს ხათუნამ ექსკლუზიურად განთიადისთვის. ასე რომ მე უნდა დაგემშვიდობოთ ძალიან კარგი განწყობით. მე მგონი ნამდვილად ლამაზი დილა გამოგვივი და ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ და უქმეებს. დიდი მადლობა მარია, მართლაც საინტერესო ადამიანი ყავდა დღეს. მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოვებული ამავე დროს. მადლობა გადაეცემ აქშენერის საჩუქრისთვის. ნამდვილად, არაჩვეულებრივი საჩუქარი. ჩვენს ოთახს ნამდვილად დაამშვენებს. არა, სოფო. კი, ნამდვილად დაამშვენებს. დიდი მადლობა მარიამ შენ ჩვენს სტუმარს. ასევე მადლობა ჩვენს ზვირფას და ერთგულ ტელემაყურებელს, რომლებიც ყოველ დილას, მე ესე ვფიქრობ, უკაცრავად ჩვენთან ერთად იწყებენ. მე მინდა სასიამოვნო უქმე დღეები გისურვოთ და მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. სამშაბათამდე გემშვიდობებით.
Neki gemši da bebi to ušabatamde, caugat sa suru ili bit, pikro prom ušabat izdamom da unogu ira ca se li sa interesu ik neba ta visi stumbra bit, čujen žurnalista bit mi ermom zade buli sim žeta bit, koli šem tvoje še čujen ševac da bit nam dulat. Nam dulat. Koli sa ugat sa zgi surov, cac armat abuli na opjeri dre da bednieri šabat gujra dzirpa sa tali ma gure blebo gargat zande bode. A sebe me mi da girči otrom, martalja srul deba čujen i kada cema magra, marhi jak zeleb skadija funkcionira bas, Chris Manzi zet koen Marta sa intereso kada cem bi geo debat i gau i tarh se me zalem mi gors hol me am sit babist kma da tkma sa šabat koen iz kam nolo bashi cara sa intereso kada cema šeo tleba i hilon čo ma gure blebo čujen atzem. A usebat, i gau i tarh se, romusac tris nebis mir monako či, Ojahis nebismir, ertan ertat xegitzliat ukurot. Kargat zan debatet.